მოგესალმები, თათული. გამარჯობათ ბატონო გელო. მოდი, დღეს მაყურებელს გავაცნოთ თუ როგორ დავიწყეთ ჩვენ 2 წლის უკან თანამშრომლობა, მუშაობა. თქვენ ერთ-ერთი სტაჟიანი მათემოტორსელი ხართ. რომელ წელს მოხვედით მათემოტორში? 2016 წელს. 2016 წლიდან 6, 7, 8, 9 წელი, ხო? შენ სტაჟიანი თანამშრომელი გამოდიხარ. როცა იმ ადგილიდან მე რომ მოვედი, შენ დამხვდი. და მითხარი რომ მოდი ბანერთან სურათი გადავიღოთ. და მე გითხარი რომ ბანერთან სურათი კი გადავიღოთ, მაგრამ იმდენად დაღლილი ვარ, იმდენად დანგრეული დამხვდა ყველაფერი, რომ ამის გაგრძელების სურვილი არ მქონდა. ძნელი იყო ძალიან. ძნელი იყო. კი. მაშინ ალბათ ორივეს თითქმის შეუძლებლად წარმოგვედგინა ის მომავალი, რაშიც დღეს ვართ. აი, ძალიან ძნელი იყო, ძალიან რთული იყო, როცა არაფერი არ დაგხვდება, არც თანამშრომლებიც რო არ დაგხვდება, როგორი დასაწყებია ისევლე ეს მობრძანდით ნულიდან. მაგრამ მე მაინც ჩემი გეგმა მქონდა. მაგრამ დაგელოდე შენ ერთი რას იტყოდი? აი რა პასუხს მეტყოდი საბოლოოდ? გავაგრძელებდი თუ არა? და როცა ბანერთან სურათი გადავიღეთ, შენ მითხარი რომ შენ ამას შეძლებ და ნოლიდან უნდა დაიწყო, იმიტომ რომ შენ კიდევ ერთ დროს ნოლიდან ხო დაიწყე. კი. და ბანერთან სურათი გადავიღეთ და ნოლიდან დავიწყეთ. და შენი გვერდზე დგომით და იმ გოგობიჭების გვერდზე დგომით, ვინც რეალურად გვერდზე დაგვიდგა, შედეგი უკვე ჩანს და სახეზეა და ჩვენ ამას მივაღწიეთ. მე როგორი ადამიანები არ მიყვარს, იცი? მე გავაკეთებ, გავაკეთებ, გავაკეთებ რო იძახეს. ადამიანებს აინტერესებს გააკეთე, რათ უნდა ამდენი ძახილი? ჯერ გააკეთე და მერე თქვი. კი ბატონო. ამ წუთას გეგულება სადმე უკეთესი ცენტრი? არა. დუბაიში სრულიად საქართველოში ესეთი მასშტაბური, ესეთი მრავალფეროვანი არჩევანით, აი ამხელა კოლექციით, ასე რომ ვთქვათ, უიშვიათესია. ჩვენ ხომ არ ვსაუბრობთ ბაზრობებზე. ჩვენ ვსაუბრობთ ავტოცენტრზე. მულტიბრენდულ ავტოცენტრზე, რომელიც ყოველთვის იყო მათე მოტორსი, არის და მომავალშიც იქნება. მათე მოტორსი რომელიმე ერთი ბრენდისთვის არასდროს ყოფილა. ყოველთვის იყო ამ ტერიტორიაზე და თქვენს ხელმძღვანელობაში დიდი არჩევანი საუკეთესო ავტომობილების. მაშინ თუ იყო საუკეთესო მაგალითად Toyota და Lexus-ი, თქვენ შეალიეთ მთელი ცხოვრება ამ ბიზნესს. იმხელა პრაქტიკა და გამოცდილება გაქვთ, რომ ძალიან ძნელი და შეუძლებელია ვინმე მაგიხსნათ და გასწავლოთ ხვალინდელი დღე, ხვალინდელი ტენდენციები, მომავლის ხედვები. ავტოსფეროში ვსაუბრობთ ამ წუთში, რა თქმა უნდა, თორემ ყველაფერი ყველამ არ ვიცით, რა თქმა უნდა. აი, გიო, ესე ზუსტად ამიტომ დგას დღეს ამ შენობაში ის ავტომობილები, რაც პირველად რომ მოვიყვანეთ, ფიქრობდით ნეტა თუ იმუშავებს, ნეტა თუ გაიყიდება და დღეს საქართველოში და არა მარტო საქართველოში ნომერ პირველი და ყველაზე მოთხოვნადი ტენდენცია შეიქმნა ამ ავტომობილებზე. გახსოვს აქ რო დადექი? კი, აი ზუსტად აქ იდგა ბანერი. აი აქ იდგა ბანერი. და პირველი აი ასეთი ფოტო გადავიღეთ ერთად. აი ესეთი ფოტო გადავიღეთ და ვფიქრობდი რომ შევძლებთ? აუცილებლად. და შევძელით. კი ბატონო. და რამდენჯერ ჩავედით დუბაიში? ძალიან ბევრჯერ. აი ალბათ ერთ 20 ჯერ, 30 ჯერ მე და შენ ჩავედით დუბაიში, დავარწმუნეთ ის ხალხი, ჩავედით ჩინეთში, დავარწმუნეთ ის ხალხი, რომ ჩვენ ამას გავაგრძელებდით და ჩემი დაკავება კიდე და 6 წელი გაჩერება ამ მთავრობამაც მინდა იცოდეს და იმანაც რომ იყო ძალიან დიდი შეცდომა. კი ბატონო. ესე არ შეიძლება, ესე არ გამოვა. რომ არა ის 6 წელი დღეს მინიმუმ ორი ავტოქარხანა მაინც იქნებოდა საქართველოში, იცი შენ შანხაის გამოფენაზე ჩვენ როგორ მოგვექცნენ და შანხაის გამოფენაზე ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ ყველაფერს გაგიკეთებთ იმისთვის, რომ ოღონდ ავტოქარხანა ააშენეთ. კი ბატონო. ახლა რაც შეეხება ჩვენ ავტომობილებს. იქნება კიდეც სამომავლოდ დარწმუნებული ვარ. კი ბატონო. უყურე. აი BYD. წარმოიდგინე, ხო არის, ხო ჩაანაცვლა თითქმის ყველა ავტომობილი, ხო? ზიკერი, ხო? ჩანგანი. აი უყურე როგორ არის BMW, აი უყურე როგორ არის. ადამიანს რა უნდა? ადამიანს უნდა კარგი ავტომობილი. ხარისხიანი, ხელმისაწვდომი, გარანტიით ახალი. რა თქმა უნდა. ეკონომიური. და კარგ ამ ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებს ეს ყველა ავტომობილი. ყველა ავტომობილი აკმაყოფილებს. მაგრამ ჰონჩი EQM5-მა კი, რა თქმა უნდა. ყველას დაავიწყა სედანი. კი ბატონო. ისეთი სასწაულია. კი ბატონო. გიო, შენ გადაუღე ხო? ვთქვათ ჯეტურსაც. აი მოდით აბა ჯეტური იყო ჩვენი გახსოვს პირველი ავტომობილი. კი. აი როგორ იყო? აი BYD-ს გიო, გადაიღე. BYD მყავს დაახლოებით 200-300 ავტომობილი ელექტრო, რომელიც 600-10 კილომეტრს გადის და მოდი ზუსტად ავუხსნათ, ესეც BYD-ია, ყველანაირი ფერი მყავს. აი ზუსტად მინდა ავუხსნა მაყურებელს თუ რატომ უნდა იყიდოს ელექტროავტომობილი ან მათე მოტორში და ან სხვაგან ვთქვათ. აი სხვაობა რა არის? იმიტომ რომ მათე მოტორსი არის ფაქტიურად პირველი ოფიციალური შემომყვანი ელექტრომობილების და პირველი ტენდენცია ოფიციალური დანერგილი აქვს მათე მოტორსს. მათე მოტორსს არ ყავს ის ბრენდები, რომლის ოფიციალური პროგრამები არ აქვს, რომლის საწარმოებთან პირდაპირი წვდომა და კონტაქტი არ აქვს. შესაბამისად, ნებისმიერი დაზიანება, ნებისმიერი საგარანტიო პირობა, ნებისმიერი რამ, რის გამოც შეიძლება რომ ადამიანმა თავი შეიკავოს ელექტრომობილის შეძენაზე, რომ დამტენის სისტემა, ელემენტის დაზიანების შემთხვევაში ამ პრობლემის აღმოფხრის სისტემა, პრობლემა, მსგავსი საკითხები მათე მოტორს ჯერ ეს აქვს დალაგებული და ავტომობილები შემდეგ ყავს შემოყვანილი. გახსოვს გამოფენაზე ევროპელები რომ ვნახეთ. არ ვყიდით ავტომობილებს უპატრონოდ. აი უყურეთ, ჩვენ ვიყავით გამოფენაზე ბევრჯერ ვიყავით და გვითხრეს რომ აი ეს BYD თქვა, მთელ ევროპაში იყიდება. კი, ყველგან. აი უყურეთ, ის ავტომობილები, რომელიც ჩვენთან ამ წუთას დგას, მთელ ევროპაში იყიდება. კი ბატონო. აი ძალიან კარგია რომ ქუთაისში გავხსენით, ბათუმში ხვალ ზეგ უკვე დამთავრდება რემონტი და იქნება და რატომ უნდა იყიდოს ჩვენთან? აი უყურე როგორ არის. მომხმარებელს რომ გავუმარტივოთ მომსახურების მიღება. ჩვენ ხო მაქსიმუმ კლიენტი დავარქვათ სახელი, მომხმარებლის კომფორტზე ვართ ორიენტირებული. ადვილად გასაგები რო იყოს კლიენტი ვთქვათ, ხო? ყველაფერს ვაკეთებთ, რომ მას თავი შევაყვაროთ. კი ბატონო. მიიღოს მაქსიმალური მომსახურება კომპანიისგან. კომფორტი. ახლა უყურეთ. ვიღაცას, გიო, მე მინდა ზუსტად მინდა გაიგოს ადამიანებმა რისი თქმა მინდა და რას ვამბობ. უყურეთ როგორ არის. ქუჩა იყიდება ეს ავტომობილები, ზოგი ჩინელი ყიდის, ზოგი არაბი ყიდის და რავი, ქუჩა ყველა მიცის. მაგრამ არ უნდა დახარბდე და აი ესეთი ავტომობილი ქუჩაში არ უნდა იყიდო. აი სამი დღის უკანდელი ნაყიდი ავტომობილი დგას ახლა ჩვენთან და პროგრამას წერენ, ხო? ბიჭო, ხო იცი რომ ეს ამ მანქანაზე მერე მისახედია და დღეს თბილისში მე არ ვიცი ახლა ისეთი პასუხისმგებლობა არის ეს, რომ მანქანას რო გაყიდი, მერე უნდა მოემსახურო, ხო? რა თქმა უნდა. და ახლა რომ მიხვალ და იცი რა, მე იმიტომ მოგეცი ამ ფასში, რომ მერე შენ მიხედე შენ საქმეს. მიხედე, როგორ მიხედავ შენ? დიაგნოსტიკა შენ არ გაქვს, ნაწილი შენ არ გაქვს, პროგრამა არ გაქვს, როგორ უნდა მიხედო, ხო? ახლა ჯერ ჩვენ სპეციალურად არ ვამბობთ ჯეტურზე. აი რა ხდება ამ ჯეტურზე? აი გადაღებილს ყიდიან, დაშპაკლულს, საბუთი თურმე ერთი სხვა არის, ერთ ადგილზე აწერია მანქანას ერთი ვინ კოდი და მეორე ადგილზე აწერია სხვა ვინ კოდი. და მე ამ ჯეტურზე ვამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ ეს ჩვენი ბრენდია. და თუ სადმე ვნახეთ მსგავსი რამე, ამას გავაჟღერებ და თვითონ ქარხანასაც მივწერთ და სათაო ოფისსაც. ესე ხო არ არის, რომ უნდა აი უყურე რა არის. პროფესიონალი როცა არა ხარ და ანები ამ საქმეს თავი, ხო? შენი საქმე არ არის. კი, პური უნდა აცხოს პურის მცხობელმა, ყველამ უნდა აკეთოს თავისი საქმე. აი, შავი ფერი, ქალბატონო თათული, შავი ფერი. ეს ახალი რუხი, ყველაზე ტრენდული ფერი, თეთრი ფერი. 2024 წლიდან ავტომობილებში. ეს ახლა არის 26 წლის მოდელი. კი ბატონო. 610 კილომეტრი და რა ვიცი ახლა, აი რატო უნდა იყიდოს დღეს ახლა კაცმა საწვავზე მომუშავე ავტომობილი, ხო? რა თქმა უნდა. ეს არის ავტომობილი დღეს, რომელიც არის საუკეთესო და თან ძალიან მაგარ ფასში მივცემთ უკვე ამას ჩვენ ხვალიდან, იმიტომ რომ 300 ავტომობილი უკვე ჩვენ ადგილზე გვყავს. აი ჯეტური, ჩვენი ბრენდი არის საუკეთესო ბრენდი და ყველა ის ავტომობილი, რომელიც ჩვენ დღეს წარმოდგენილი გვაქვს, გამოფენა ეგა. ადამიანები ყიდიან სადღაც და გაყიდონ. მე ვინ მეკითხება, მაგრამ როგორ არის, იცი? მერე ლანძღავენ მანქანას, ხო? კი, ილანძღება ბრენდი, ელახება სახელი, იმიტომ რომ გამყიდველია ცუდი. კი ბატონო. მოდი, კიდევ ერთჯერ გეტყვით, რომ განვადება გინდათ, როგორც გინდათ, ყველანაირად მოვერგებით თვითონ მომხმარებელს. ამიტომ ქალბატონი თათული 10 წლის თანამშრომელია აი ამ კომპანიაში. ყველგან იყო, სადაც მანქანა იწყობა, ყველგან იყო, სადაც არის გამოფენა, ძალიან მაგრად იცის ეს, ახლახან ჩვენ მივავლინეთ დუბაის ჩვენს ცენტრში, ახლა ჩამოვიდა და უკვე ხვალიდან ჩვეულებრივად გააგრძელებს, როგორც იყო ისე თბილისის ცენტრში. პირველი დღიდან ერთად დავიწყეთ და იმ დასაწვავიდან რომ მოვედი, ერთ-ერთი ვინც დამხვდა, ეს იყო ქალბატონი თათული. მოკლედ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო და ხვალიდან ალბათ ამ ცენტრს მიხედავ თავიდან ბოლომდე. იმ დონეზეა აწყობილი ბიჭები, გოგოები, ყველა ერთმანეთზე უკეთესები არიან და ამ ახალგაზრდებთან მუშაობა არ გაგიჭირდება. ნამდვილად. გისურვებთ წარმატებას და გელოდებით. დაგიბრუნდით მათე მოტორსში და დღეიდან, როგორც ყოველთვის, ჩვენს ერთგულ მომხმარებლებს და ახალ მომხმარებლებს გელოდებით მათე მოტორსში. რა თქმა უნდა, ორიენტირებულები ვართ მომხმარებლის კომფორტზე, მომსახურებაზე, ხარისხზე და რაც ყველაზე მთავარია, იმ საგარანტიო პირობებზე, რასაც მხოლოდ მათე მოტორსში მიიღებთ. გისურვებთ წარმატებებს და გელოდებით ჩვენთან. აბა, კარგად.